მართლმადიდებელი სამყარო დღეს ჯვართამაღლების დღესასწაულს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა-ლოცვა შესრულდა. საზეიმო ლიტურგია აღესრულა ზესტაფონის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარშიც, სადაც ქადაგებით მრევლს მამა სერაპიონმა მიმართა. დევანდელი დღე ჩვენთვის სასიხარულოც არის და ამავდროულად ტკივილთანაც არის დაკავშირებული სასიხარულო, ამიტომ არის რომ ჯვრის დაპარიცების კვირა არის და ყოველთვის ყოფილი ჯვრის ამაღლები დღესასწაულობთ და სათკინეული, იმიტომ არის რომ დევანდელ დღეს იქნა საქართველოს უნიკალური მხარის აფხაზეთის დროებით დაკარგვა მოხდა. დროებით, იმიტომ რომ ის საქართველოს განუყოფელი ნაწილია და აუცილებლად დადგება დრო და ისევ დაგვიბრუნდება ჩვენ და ისევ ჩვენს მომავალთაობას მიეცემა საშუალება ჩავიდეს, რომ ის ნახოს ის ბედნიერი მხარე, მოილოცოს ის წმინდა ადგილები, რომელიც აფხაზეთშია და ისევ ერთიანი საქართველოს ნაწილი, როგორც იყო, არის და დაბრუნებული იყოს ჩვენს ქვეყანას მხარე. დევანდელ დღეს კი ამაღლება არის ხოლმე სოფელი ჯვარისა, მოგეხსენებათ, რომ ჯვარი იყო დანჯის იარაღი, მაგრამ როდესაც ჯვარზე მოხდა მართალი მაცხოვრის, ჩვენ იესო ქრისტეს ჯვარცმა და გაყრა, ჯვარი გახდა გამწმენდელი. ვინაიდან თვით ღმერთი გაეყრა ჯვარზე ჩვენი გულობისათვის, ჩვენი გამოცნისათვის, ამიტომ დანჯის იარაღი გახდა გამოცნის იარაღი. ჯვართამაღლება, მსოფლიო ამაღლება პატიოსნისა და ცხოველს მყოფელისა ჯვრისა. გადმოცემის მიხედვით ჯვართამაღლება აღნიშნავს იმ დღეს, როდესაც რომის იმპერატორ კონსტანტინეს დედის, ელენე დედოფლის ბრძანებით იერუსალიმის მახლობლად დაახლოებით 325 წელს იპოვეს იესო ქრისტეს ჯვარი. ყველასთვის შესაძლებელი რომ ყოფილიყო ჯვრის ხილვა იერუსალიმის პატრიარქმა მაკარიოსმა, ის აღმართა, ანუ აღამაღლა. სწორედ აქედან მოდის დღესასწაულის სახელწოდება ჯვართამაღლება. მიულოცავ დიდი სიყვარული დელ საქართველოს, რავას დასწრებოდნენ, ფარავდეს წმინდა ჯვარი მთლიანად საქართველოს. ყველას მიულოცავ ამ დღეს და ჯანმრთელობას და კარგ ცხოვრებას უსურებს ყველას. რავალს დაესწარით. ჯვართამაღლების დღესასწაული მეოთხე საუკუნეში დაწესდა და იგი ერთ-ერთი ქრისტიანული საეკლესიო დღესასწაულია, რომელიც აღინიშნება ყოველი წლის 27 სექტემბერს.